ბიჭებო, ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო მსმენელებო. დღეს გვექნება მე-11 ლექცია ღირებულებები და საგვარეულო პროგრამები. ღირებულებები პერიოდულად იცვლება 1000 წლეულების მანძილზე. მე-19 საუკუნეში და მე-20 საუკუნის დასაწყისში ღირებულებებმა, დადებითმა ღირებულებებმა პიკს მიაღწია. მე-20 საუკუნის შუა პერიოდიდან დაცემა დაიწყო და წინა საუკუნის ბოლოს, ანუ მე-20 საუკუნის ბოლოს მკვეთრად დაეცა. აშკარა რომ ადამიანი შეიცვალა ბოლო წლების მანძილზე, ბოლო აწლეულების მანძილზე. შეიცვალა მისი გამოცდილება, მისი დამოკიდებულება სიყვარულის, მეგობრობის, სინდისიერების მიმართ. ურთიერთობები ნაკლებ ღირებული გახდა. ასევე ეს აისახა ხელოვნებაზე, ლიტერატურაზე, კულტურაზე, ზნეობაზე, მორალზე, ესთეტიკაზე, ადამიანურობაზეც კი. რატომ მოხდა ეს? საქმე იმაშია, რომ ადამიანები მომრავლდნენ, ხოლო ფლორა და ფაუნა შემცირდა. ადამიანმა თავისი ხელით შეამცირა. როგორც ვიცით, სული ყველაფერშია, რაც ცოცხალია. საწავიდა ამდენი სული ფლორადან და ფაუნადან. ან საიდან მოვიდა ამდენი ადამიანური სული? ადამიანთა რაოდენობრივი ასეთი ზრდისას. იქნება თუ არა, ანუ იბადება თუ არა ახალი სულები, რათა ამდენ ადამიანში განსხვავდეს. ეს კითხვები იბადება ამასთან დაკავშირებით. ახალი სულები იქნება, მაგრამ არა იმ რაოდენობით, რომ ყველას გასწვდეს და მაშინ საიდან მოდის ამდენი სული? რა თქმა უნდა, ფლორადან და ფაუნადან. ის რაც ადრე დაბალანსებული იყო ენერგეტიკულად და ფლორასა და ფაუნაში მისი ენერგეტიკის შესატყვისი სული მოდიოდა, ახლა ამან იკლოდა ადამიანთა რიცხვმა იმატა. ამიტომაც ეს დაბალი ენერგეტიკული სულები სახლდებიან ადამიანთა სხეულებში. შესაბამისად, ზემოთ ჩამოთვლილი სულთა კატეგორიებიდან თამასი, ენერგიის მქონე, ანუ ინერციული, მთლემარე, ანუ ცხოველური სულის მქონე ადამიანთა რაოდენობამ იმატა. მათ მხოლოდ არსებობის და გადარჩენის უნარი აქვთ. არანაირი სულიერება არ გააჩნიათ. ამის შედეგად იმატა ომებმა, ბუნებრივმა კატაკლიზმებმა, რათა სამყარომ თავისი პირველადი სახე დაებინოს და ბალანსში მოვიდეს. როგორ იქნება და იბადება ახალი სული? ანთროპოსოფიის მიმდევარი რუდოლფ შტაინერის თეორიის მიხედვით ვარდი და ჯვარში სანსარადან განთავისუფლებული სულები ურთიერთქმედებაში მოდიან და მათი, ანუ ამ სულების ნაწილების კომბინაციით იქნება ახალი სულები, ანუ ისინი ახალ სულებს ბადებენ. ეს ახალი სულები არიან სუფთა კარმით, რომლებიც სხეულებში სახლდებიან. თუმცა ესენი არიან გამოუცდელი ახალგაზრდა სულები. ბალანსი მაინც ირღვევა. საზოგადოებრივი უკმაყოფილება იზრდება. სწორედ ამიტომ გაჩნდა დიდი მოთხოვნილება სულიერი განვითარების სხვადასხვა მიმდევრობების შექმნისა და სწავლების. ყველაზე დაბალ საფეხურზე მყოფი სულები ისედაც მეტი იყვნენ 20-დანვე და ბოლო დროს კიდევ უფრო მომრავლდნენ, რადგან ფლორა და ფაუნადან დაემართნენ. ამას ემატება ახალგაზრდა გამოუცდელი სულებით. ისინი ქმნიან საზოგადოებრივ წესრიგს, მორალს, ფასეულებებსა და რწმუნებულებებს. აქედან გამომდინარე, ყოველივე ეს, რაც უმეტესობის მიხედვითაა შექმნილი, ვერ იქნება ბრძნული, სამაგალითო და სწორი გზის მაჩვენებელი, ანუ ვერ იქნება გზამკვლევი. რაც შეეხება საგვარეულო პროგრამებს. აქ იგულისხმება ნეგატიური პროგრამები. როგორც უკვე აღვნიშნეთ, უმეტესობა სამწუხარო ცხოველური სულებია. მათი ამოცანაა გადარჩენა და გამრავლება. მათი ძალა რაოდენობრივ სიმრავლეშია. ამიტომ ამოცანაა, რაც შეიძლება მალე დაქორწინება და სწრაფი და ნაყოფიერი გამრავლება. ამაში ცუდი არაფერია, მაგრამ ეს მიზანი არაა ყოველთვის უპირატესი. რაც უფრო მაღალ, არაა ყველასთვის უპირატესი. რაც უფრო მაღალ საფეხურზეა სული, მით უფრო მისი ამოცანა ამას სცილდება. ოჯახის შექმნა და გამრავლება უფრო კლებულობს და ყველაზე მაღალ განვითარებულ სულებში, ბოლო ორი საფეხურის, ბუთხურ და ატმურ სულებში შეიძლება
კაზუალურშიც გამრავლება საერთოდ არ ხდება. მათ სხვა მისია აქვთ. ეს სულები ზრდიან და ეხმარებიან უფრო დაბალ საფეხურზე მდგომი სულებს 1-2 საფეხურით წინ წაწევაში. ემსახურებიან სულიერებას, მეცნიერებას, ხელოვნებას, ლიტერატურას და ასე შემდეგ. ანუ ემსახურებიან მაღალ საზოგადოებრივ ამოცანებს. რაც შეეხება ოჯახებს, თუ საქვარეულო ერთი შტო დავუშვათ ერთი ოჯახი ან ოჯახიდან ერთი წევრი არ გამრავლდა. ეს ნიშნავს, რომ ამ შტომ ან ამ კონკრეტულმა ადამიანმა სულმა ამოწურა კონკრეტული საქვარეულო კარმა, ანუ ამ ოჯახის საქვარეულო კარმა და მომავალში ის დაიბადება უკვე სხვა გვარში. ან შეიძლება საერთოდ ამოწურა სულმა ყველანაირი კარმა, ან ამ შტოში ყველა სულებმა ამოწურეს საერთოდ ყველანაირი კარმა და გავიდნენ სასარას ბორბლიდან. თუ სასარას ბორბლიდან სული არ არის გასული და უბრალოდ ეს საქვარეულო კარმა აქვს მას ამოწურული და მომავალში უკვე სხვა ამოცანა ელოდება, ის სხვაგან განსხვავდება, ხოლო მისი წინაპრების სულები დაიბადებიან საქვარეულოს გვერდით შტოში, სადაც ჯერ კიდევ კონკრეტული კარმა არაა ამოწურული. მიწიერი გადასახედიდან არ გამრავლება და შთამომავლობის არ დატოვება ცუდია, თუ თითქოს ამას მიწაზე ყველა ესწრაფვეს, მაგრამ სულიერი გადმოსახედიდან პირიქით ეს ან მკვეთრ-კარმულ ტრანსფორმაციაზე მიუთითებს, ანუ სერიოზულ ნახტომზე, ან საერთოდ სანსარას დატოვებაზე. ამიტომ სულიერი თვალსაზრისით ეს პირიქით კარგ რაღაცაზე მეტყველებს. ის რაც შეეხება სულის კონტრაქტს, ანუ სული სანამდე დაიბადება, ის დებს სხვა სულებთან გარკვეულ კონტრაქტს. არსებობს ესეთი სულის კონტრაქტის სალოსი, როდესაც სული ირჩევს ნაკლულ სხეულს ინკარნაციისთვის, ანუ შეზღუდული შესაძლებლობებით. იბადება შეზღუდული ფიზიკური ან გონებრივი შესაძლებლობებით. სული ამით იწმინდება და მომდევნო ინკარნაციაში ნახტომს აკეთებს, ან სულიად თავისუფლდება სანსარასთან. ანუ ფიზიკური გადმოსახედით, მიწიერი გადმოსახედით, თუ ეს ძალიან ცუდი არის, ნაკლული ადამიანი ძალიან ცუდი არის, სულიერი გადმოსახედით, ეს პირიქით, ეს არის დიდი ნახტომისკენ, ან სრულიად მოგჩასთვის მზადება. გარდა ამისა, ასეთი ნაკლული, როდესაც იბადება, ანუ პროგრამა სალოსით, როდესაც სული იბადება, ის წმენთ საგვარეულო კარმას და გვარში სხვებს უმსუბუქებს ხვედრს და ამით უკვლევს და უკაფავს გზას, უმარტივებს გზას. არა მარტო თავის თაობაში, არამედ შემდგომ თაობებსაც. არსებობს საგვარეულო კარმა, საგვარეულო პროგრამები. მინდა მოგიყვანოთ უძველესი საგვარეულო პროგრამების მაგალითები, რასაც გაცნობიერებლად თუ გაუცნობიერებლად დღემდე იმეორებთ.